Vatajoris. Orta Vrdoviç, referi Gaflav, Cemal Vatajoris. Sen dereso, sen dereso manasını mı versin? Arom İşkan Zakariyemiz. O bir Gaflav tevza oba. Tabi spol droz zinaz. Ezeki zahan sota, spol droz anzalya beri zinaz. Vatajoris tabi spol droz beti zinaz. Da uvar cegva da kale bih, lamaze uvar sarabinari. Magram, velaze, kargi isi korom, Arsen Unashkhotlovis, ყველაზე დიდი სურვილი ყოფილა გახდეს ოლიმპიური ჩემპიონი ჩოკით თამაში. და ეს სერგეი ბუკამ რო გაიგოს ალბათ ჩამოვა მისანახავად. აი ხედავთ ახლა იშხან ზაკარიანი არის ძირითადად დამწმელი ტექნიკის წარმომადგენელი, ესე ვთქვათ, მაგრამ ჯემალი მას დაუპირისპირა თავისი ჭიდაობა ჯერჯერობით ჯობნის. ძალიან სწორე იქცევა ჯემალი რომ არ გადადის კონში და ჩოკჯენში აგძელებს ბოლას. ძალზე სწორი აკეთებს ყველაფერს, გაუკავა ფეხი, არ უნდა ადგეს ჯემალი საერთოდ, რადგან იშხანი ასევე ჩემპიონი არის ტაეკვანდოში, გაითვალისწინეთ ტაეკვანდოში ეს არ არის სტუმრობა. მაგრამ საკმაოდ კარგად არის იშხანი მომზადებული რუსულ საბრძოლო სამბოში, ნახოთ რა აჯობებს დაწყვეტი ტექნიკა და სამბო. Tu ჩვენებური ჭიდაობა ჯერჯერობით მოჭიდავეს, მიყავს ბრძოლა, უფრო სწორედ ქართველს მიყავს ბრძოლა. მაგრამ იშხან ზაქარიანი ძალზედ სახიფათო არის ძირს, ყოველ წამს მოსალოდნელია მისგან კონტრ ტკივნეული ილეთი, ყოველ წამს ვენანახიბად მისი ბრძოლები. აგერ ხედავთ ფეხის აღებასაც კი ცდილობს, ძალზედ სახიფათო მოწინააღმდეგეა, უჩათვლით რომ მას დაკარგული აქვს ეს ბრძოლა. მაგრამ სოსო იმედი მიქონიოთ რომ აი ესეთი ხშირი დარტყმების შედეგად იგი დაკარგავს ამ წონასწორობას, რა თქმა უნდა, ყოველ შემთხვევაში იმძალოს რომელიც ჭირდება კონტროლი, რა თქმა უნდა. აი ხედავთ კისერიც კი აუღო ჯემალის, მაგრამ ჯემალის კისერი ესე ადვილი ასაღები არ არის. ჩვენ ერთად ვაკისებთ კისრით, სიმძიმე წონებს წევს ათლეტიზმის დარბაზში. აი ძალიან თავისუფლად განთავისუფლდა კისერში ჩაჭიდებისგან, ფიქრობ ახლა ჯემალი ფეხსაც აუგებს. ალკი რიგს მოაწყდა, ესე დიდი გამძლეობა ქონია იშხან ზაქარიანს, ამდენი დარტყმა იგება ეფაში, კისერში, თავში, ამდენი დარტყმა მიიღო და მაგრამ მაინც უწევს სოლიდურ წინააღმდეგობას. დიახ, იგი ჩემპიონი გახდა ამერიკაში, თვით ამერიკაში. ეხლა მსაჯმა გააჩერა, ჯერ ერთი იმიტომ გააჩერა მსაჯმა ორთაბრძოლა, რადგან რინგის გარეთ გადაინაცვლეს მებრძოლებმა და რა თქმა უნდა მაყურებელმა ზედმეტად გამოხატა თავისი ემოცია და მიუახლოვდა რინგს, რა თქმა უნდა ეს დაუშვებელია. ფიქრობ ახლა იშხანი კვლავ დარტყმის ტექნიკაზე გააკეთებს აქცენტს, მაგრამ ჯემალი არ მისცემს მაგის საშუალებას. დარბაზი ფეთქდება. დიახ, კვლავ იგივე პოზიციაში აბრუნებენ მოწინააღმდეგეს, გაგრძელდა ბრძოლა. აი აუღო კისერი ჯემალი, მე მგონი აუღო კისერი, ძალზედ სწორე შვება, უხლით შეტევა. იშხან ზაქარიანი ფეხშველა იბრძვის, ამიტომ მას ნებისმიერი დაყრის უფლება აქვს ფეხით. დამთავრდა პირველი რაუნდი და რა თქმა უნდა ჯერჯერობით ჯემალ როსტომაშვილის უპირატესობა აშკარა. მე ვფიქრობ ძალიან დიდი სხვაობა იქნება მატჩულებში ამ რაუნდში. თუ რა თქმა უნდა როსტომაშვილმა ისევე გააგრძელა როგორც დაიწყო, ეს ეყობა თუ არა პირველ რაუნდში მოპოვებული ეს ქულები საერთოდ სამივე რაუნდში, ამაზე რა ძნელია საუბარი, მაგრამ ეს ძალზე კარგი დასაწყისია, მისულადეთ რომ შეხედულებით ჯემალ როსტომაშვილი გამოირჩევა ათლეტური აგებულებით. მართალია გაცილებით მაღალია მისი მეტოქე, მაგრამ სწორედ იმ ილეთებისთვის, რასაც ძირითადად მიმართავს როსტომაშვილი, ეს სიმაღლე საკმარისია.
ჩვენ სწორე აღნიშნეთ რუსი მებრძოლის გრძელი კიდურები მეტყველებს მის უპირატესობაზე დარტყმის ტექნიკაში, მაგრამ ჯემალის ძალზე ჭკვიანურად მიყავს ბრძოლა, არაძლევს საშუალებას კომში ბრძოლისა, რა თქმა უნდა კომში აჯობებს იშხანი მას, ამიტომ მას პირდაპირ გადაყავს ბრძოლა ჩოგდენში. ნახოთ იგივე ტაქტიკით თუ გაგრძელდება ორთავზოლა, ფიქრობ ჩვენ გავიმარჯვეს ამ მატჩში. ამ შემთხვევაში ჩვენ წინასწარ მონაცემებს მივიღებთ ბრძოლობაში, საანკეტო მონაცემებს. აქ იშხან ზაქარიანი გაცილებით გამოცდილია ბრძოლაში წესების გარეშე. აშკარად. მაგრამ ჭიდაობაში უფრო მეტი გამოცდილება და უფრო მეტი ილეთები გააჩნია, რა თქმა უნდა, ჯემაროს და შესაბამისი ტაქტიკაც აერჩია მას. საერთაშორისო კლასის სპორტის ოსტატია. ძალზე სწორი ტაქტიკით იმუშავა მან პირველი რაუნდი, ფიქრობ იგივეს გააგრძელებს იგი მეორე რაუნდშიც. აი ხედავთ იშხანის უპირატესობას. მის უფლებაც არ აქვს ჯემალ როსტომაში. შევახსენოთ ტელემაყურებლებს, ფეხი დარტყმის უფლება, წერფი დარტყმის უფლება არ აქვს ჯემალ როსტომაში. ჯემას არ აქვს უფლება პირდაპირი დარტყმებისა, რადგან მას აცვია ფეხზე. აი ხედავთ, საჯმა გამოათრია მებრძოლები, ძალზე სწორე გადაწყვეტილება მიიღო საჯმა რეფერი. ფიქრობ ეხლა აი ხელზე ცდილობს პირველი ილეთის ჩატარებას ჯერჯერობით იშხანი თავს იცავს, მივიწყოდი მშვენივრად იცა. გაგუდვა, გაგუდვა, ნახოთ, არა ამოძრა, არა ამოძრა. ნუ მე დარწმუნებული ვარ უახლოეს წამებში კლავძის გადაინაცვლებს ორთაბრძოლა. ახლა ძიუდოს ილეთის გამოყენება ცდილობდა და შებოჭვაზე გადაიყვანა. სხვადასხვა ზემო 15 წამი შებოჭა. აქ რო იყოს ძიუდოს წესები მიიღდა იუკოს. აი მშვენივრად წააქცია კლავ ჩვენმა მებრძოლმა ჯემალმა. უტარებს დარტყმებს ჯერჯერობით არაეფექტურად, მაგრამ ფიქრობ ფულებზე ეს უკვე მოქმედებს. მითმედეს ურტყამს მარცხენა ხელი და არა მარჯვენა. დია ჯემალი მარჯვენა უფრო ძლიერია. რა თქმა უნდა, ეს გაგიმხელთ და მარჯვენა დაიჭირა მისმა მეტოქემ, მარცხენეს საშუალებას აძლევს მარცხენა ხელი. აქვს ინფორმაცია ჩვენს ტექნიკურ მონაცემებზე და რა თქმა უნდა იშხანიც შეძლებს და გვარად სწორ ტაქტიკას ირჩევს, მაგრამ რამდენად ასრულებს გამოჩნდება ბრძოლის განმავლობაში. ფიქრობ ეხა ჯემალი სერია უნდა ჩაუტაროს ხელებით. დია, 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 სწორია, შვენიერია კვლავ დარტყმა. თვითონ მუხლით დარტყმაც არ იქნებოდა ურიგო, მაგრამ უჭირს ჯერჯერობით. ერთი კი არ შესამჩნევი, რომ რას დრო გადის ამ დარტყმის უფრო ნაკლები ძალა აქვს, იმიტომ რომ დაიღალნენ მეტოქეები და ის სიმკვეთრე მოძრაობას უკვე აღარ გააჩნია. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, თქვენ მართალი გზანდებით, მაგრამ ფიქრობ ეხა ადგილი უნდა ქონდეს მოგუდვას. არა, მუხლით შვენიერია, შვენიერია. ძალზე სწორი გადაწყვეტილება მიიღო ჯემალიმ. იშხანი მას არაძლევს გაგუდვის საშუალებას და ჯემალი დარტყმის ტექნიკაზე მოწინააღმდეგისავე ტექნიკით ანაცვლებს მას. ჯემალ როსტომაშვილი და ამასთან დრო მიდის. არ დაგვაბრუნებს, რომ პირველი რაუნდის შემდეგ ჯემალ როსტომაშვილის უპირატესობა აშკარა იყო და დროის გასვლასთან ერთად ცირდება მეტოქის შანსები. რა თქმა უნდა, ზაქარიანის შანსები, რომ რაღაც წარმატებაზე იფიქროს. თუმცა, ნუ ვიჩქარებ, მოვლენებს ნუ დავასწრებ. აქ ყველაფერია მოსალოდნელი. სამის მიათედებში ხდება რაღაც უბედური უძლიერესი დარტყმის შედეგად შეიძლება რომელიმე აღმოჩნდეს ნოკაუტში, დამთავრდა მეორე რაუნდიც. უპირატესობა იყო ჯემალის აშკარად. დამთავრდა მეორე რაუნდი. ახლა მიოქცეთ ყურადღება ეკრანს. სოსო, ალბათ ჩვენი რეჟისტორი დავით ასათიანი კიდევ ერთხელ გვაჩვენებს იმ გამორჩეულ მომენტებს, რომელსაც ჰქონდა ადგილი მეორე რაუნდში. აი ხედავთ ახლა მუხლის შეტევას, შვენიერია, თავისივე იარაღით უმკლავდება მოწინააღმდეგეს. თითეული დარტყმა, თითეული ქულა, ქულა რომელიც აქტივში მიდის. უფრო სწორად იძლევა ქულებში უპირატესობას. ჩვენთან არ ითვლება კონკრეტული დარტყმა, ითვლება დარტყმების ეფექტურობა და რაოდენობა და რა თქმა უნდა მართალი ზანდებით პრინციპში თითოეული დარტყმა, თითოეული ქულა ჩვენს ასარგებლებს. ეხლა ფაქტიურად
Իշխան Զաքարյանը ստացավ და მოახდინოს რომ მესამე რაუნდში შემოატრიალოს. Դիախ, მაგრამ მისგან ეს მოსალოდნელი არის მერტმუნეს. Իմედია, ჩემი პროგნოზი არ გამართება, მაგრამ Իշխանისგან მოსალოდნელია. Ჩვენ ნანახი გვაქვს მაგის წინვალეთ ჩატარებული ორსაბრძოლები. Ამაზე უარესი სიტუაციიდან გამოუტრენია თავი. მას შეუძლია ნოკდაუნში და ნოკაუტში გაშვება მოწინააღმდეგის, ასევე შეუძლია მას წინეულების ჩატარება. Ძალზედ უხერხული სიტუაციებიდან, მისთვის უხერხული სიტუაციებიდან, ამიტომ ფიქრობ ჯერჯერობით არაფერი არ არის გადაწყვეტილი, რა თქმა უნდა გულშემატკივრო ჯემას მოუწოდებ მას, რომ ძალზედ თხილად იყოს, თუ კი ახლა იგი აიღებს გეს ბრძოლის წყნარად დამთავრებაზე, ფიქრობ ეს უფრო ჭკვიანური იქნება, მაგრამ იგი არ არის ისეთი მებრძოლი, რომ შეანელოს ტემპი და ფიქრობ იგი უფრო გაზდის თავის შეტევებს. Мерцос კარგი ამოვა და პირიდან არა უკაც რაოდ სამხლებს ისწორებს. О, ფიქრობ ჯემალი არ აირჩევს დროის გაყვანის ტაქტიკას. მისი ხასიათიდან გამომდინარე იგი კოლავ შეტევაზე წავა და აი ამ დროს შიშო არ მოხდეს ის რისი ჩვენ გვეშინია, მაგრამ დარწმუნებული ვარ მისი კლასი. ჯემალი სამართლიანად იწყობს ახლა მაყურებელთა მხარდაჭერას, კომაქტა შეძახილებს, რა თქმა უნდა მისთვის ამას გაქვს გარკვეული მნიშვნელობა და აქვე ალბათ ესმოდა ტელემაყურებლებს ზაზა ტეშელაშვილის შეძახილი, მთავარი მსაჯისა რომ სპორტსმენი გაამშრალო და გადამწყვეტი რაუნდი იყო ახლა ჯემა როსტომაშვილი ვიდრე მისი მეტოქე. აი ნახოთ რა მოგვიდა მესამე რაუნდი, ორი რაუნდის შემდეგ აშკარა უპირატესობას ფლობს ჯემა როსტომაშვილი. აი Իշխանი გაუშვა, Իշխանმა დათმა სახეში, ეხლა ცდილობს Իշխանი ფეხზე ტილეულის ჩატარებას. არ უნდა გამოუვიდეს, არ უნდა გამოუვიდეს, არც გამოუვა. დიახ, ფიქრობ ეხლა ჯემალი გაიძვრენს თავს აქედან, Իշխანს უჭირავს ჯემალის ფეხი, ჯერჯერობით უშედეგოდ ჯემალისაც შეუძლია Իշխანის ზოზესი შემთხვევა, როდესაც დიახ გაიჭედა ბრძოლა, ალბათ ყველას უჭირს გარჩევა რა ხდება რინგზე, როდესაც ერთმანეთს გადაეჭედნენ. აი Իշխանი უარს აცხადებს ორსაბრძოლის გაგრძელებაზე, მიულოცო ჯემას, მან ეს დაიმსახურა. ოჩახ ჯემა როსტომაშვილი პირველი გამარჯვება მიულოცო ოჩახის შეხვედრაში, ანგარიში 2-1 გახდა შესანიშნავად იბრძოლა ჯემა როსტომაშვილი. Ту პირველ შეხვედრაში რუსი მებრძოლის უპირატესობა მხოლოდ და მხოლოდ დამატებით დროში საჯების შეიძლება ითქვას ურთიერთშეთანხმების შემდეგ გაირკვა. აი ამ შეხვედრაში ჯემა როსტომაშვილის უპირატესობა აშკარა იყო უკვე პირველი რაუნდის პირველი წუთებიდანვე. მიუხედავად Իշխան ზაქარიანის დიდი გამოცდილებისა, შევახსენებ რომ Իշխան ზაქარიანი რუსეთის დასკვნებელია ბრძოლაში წესების გარეშე. იგი ამერიკის შეერთებულ შტატებში გამართული ინტერკონტინენტალის ფინალისტია ბრძოლაში წესების გარეშე და ასევე ციმბირის თასის პრიზიორი პანკრატიონში. ისე რომ დიდი გამოცდილება Իշխան ზაქარიანისა, არ აღმოჩნდა საკმარისი იმისა, რომ მას დაემარცხებინა ჯემალ როსტომაშვილი. თავისუფალ ჭიდაობაში საერთაშორისო კლასის სპორტის ოსტატი. აი რა შეეხება ბრძოლას წესების გარეშე, აქ მას 5 შეხვედრა ჩატარებული და 4 გამარჯვება აქვს მოპოვებული. მე მგონი ყველაზე მეტად მის გამარჯვებებს შორის აი ეს გამარჯვება ფასობს, მეხუთე გამარჯვება. მეტსახელად სტაფი საქართველოს ეროვნულ დროშაში გაეხვია და მას მეტოქე Իշխან ზაქარიანი ულოცავს ამ გამარჯვებას. ტელემაყურებლებო, მე დაგემშვიდობები დროებით, ჩვენ მიხილავთ რამდენიმე ბრძოლის შემდეგ